და ანონსიდან მაყურებელი უკვე მიხვდა რომ ჩვენი სტუმრების სულ რამდენიმე წუთში და წამში შეიძლება იქნებიან ცეკვავნორს კლუბის მეცხრე სეზონის გამარჯვებულები და ეკრანზე ვხედავთ მათ საფინალო ნომერს რომელიც შეგვიძლია კიდევ ერთხელ გავიხსენოთ სანამ სტუდიაში უმასპინძლებთ ანკას დაუტოს. ანახლებული ფორმატი. ვერაფერს ვერ გამოაპარებ, ესე იგი შეუმჩნევია ჩვენ სტუდიაში ახალი სტამბები და ალბათ ახალი თასიც განსაკუთრებით თამომწონედ გამოიყურება თქვენთან ოჯახში. შემოსასვლელში, ჩემი სახლის შემოსასვლელში დღეს და გავივლი, გამოვივლი და ბედნიერი ვიყავი. ფერები ხოლმე. არა, სხვათა შორის პირველ დღეს ისე მოვე ფერი, ახლა ხაც მაქვს შრამები. ემოცია. ძალიან დიდი და ძალიან მწირო. ძალიან დიდია, ძალიან მძიმეა და მეორე დღეს რო ავწიე, მივხვდი რომ ემოციებისგან უბრალოდ ვერ გრძნობდი ამ თასის სიმძიმეს. ზუსტად ამ ემოციებზე მინდა კითხოთ. პირველი სტუმრობაა თქვენი უკვე მას შემდეგ, რაც მაყურებელმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სწორედ თქვენი წვილი დაესახელებინა მეცხრე სეზონის გამარჯვებულ წვილად. აი როგორია მას შემდეგ თქვენი ცხოვრება? აი წუთებიდან გავიდა ერთი კვირა უკვე, ხო? ზუსტად მას შემდეგ როგორია ცხოვრება? შედარებით მშვიდი, მაგრამ აი უზომო ბედნიერებას გრძნობ ყოველდღიურად, იმიტომ რომ წერენ სულ სხვა ადამიანები, ძალიან ახლო მეგობრები და ყველა, რომ ეს იყო დამსახურებული გამარჯვება და არც კი ვიცი როგორ გადავიხადო, მადლობა, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი გამარჯვება, როცა გეუბნებიან, რომ შენ გამარჯვება იყო ნამდვილად დამსახურებული და იმსახურებდი, აი ყველა რომ ამას ნიშნები არ არსებობს. ხო, აი ეს ალბათ ძალიან დიდი იშვიათობაა და ამიტომ უფრო შედარებით ამაყია. აი შეიძლება ძალიან პატარა დეტალი გაჩნობინებს ადამიანს და მე ჩემ ისე მიხარია რომ ჩემ ფიქრი და შედაწილება გამიმართულა ანკას უკვე გამარჯვების შემდგომაც, იმიტომ რომ როდესაც ეს არაჩვეულებრივი დღე დამთავრდა ანკასთვის, მეორე დღეს იყო ქართული თეატრის დღე, სადაც სანგილოდან, ეგრეთ წოდებული სანგილოდან სინამდვილეში ჰერეთიდან ყავდნენ ჩვენ სტუმრები და მე უბრალოდ ფეისბუქზე დავწერე რომ ყველა თეატრის წარმომადგენელს გეპატეჟებით რომ უმასპინძლოთ ჩვენ ჰერელ სტუმრებს. თქო და ისე გამეხარდა ანკა რომ დაგინახე. ზუსტად მეორე დღეს მოსული რიგით ჯარისკაცად რომ ემასპინძლო თავისი ჰერელი. ეს შენ ისე საქმეს აკეთებ თეატრისთვის რომ გამორიცხული ადამიანს ამოდეს სკვერჩი და ასევე დიდ საქმეს აკეთებდა მთელი ამ ხნის განმავლობაში ოთო ფოლადა შული თავისი მეწყვილისთვის, ისევე როგორც საერთოდ შემჩნეულია ეს ბიჭი იმაში, რომ კარგი პარტნიორი და პედაგოგია ზოგადად მთელი სეზონების განმავლობაში, რაც ეს შეუხვდება საქართველოში. ოთო, შენი შთაბეჭდილებები, შენი ემოციები როგორია, როდესაც აი შენი მოსწავლე მართლა, რომელიც მოდის მე პირველი დღიდან დღემდე, მოდის და აი ასე დამსახურებულად კონგენიალურობა რო არის, ოთოს დაუდე ფეისბუქზე. ჯერ ნუ სასადილო შეხა ეს არ მივირთ მე ნამდვილად, მაგრამ გარეთ რო გამოდიან და სიარულს რო ასწავლის. აბა და კაჭკოკოს, აი ეს იყო ზუსტად ჩემი და ოთოს ურთიერთობა. აი ასწავლებ. ყველანა ბიჭი ასწავლებ. ხო, ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ ხო ალბათ სწორედ ამიტომ ღირს ეს ყველაფერი და ეს შრომა და ეს ენერგიები და ამ დროის ეს ხარჯვა რომ აი ეს რეზულტატი მივიღოთ ხოლმე და მე ძალიან ბედნიერიც ვარ, ამაყიც ვარ და ხა დიდად რომ გითხრა ამ გამარჯვების შემდეგ რაღაც ჩემს ცხოვრებაში შეიცვალა თქო არა, მაგრამ ბედნიერი ხარ კაცი და კიდევ ერთი სტატუსი, აი ძმ ერთი შეემატა. მაგრამ ფიქრობ რომ არა მარტო ჩემი, ნუ მე ჩემი გადასახედიდან ვიტყვი, მაგრამ ზოგადად მგონია რომ ეს ცხოვრება ერთ დიდ ბედნიერებას მანიჭებს, როცა რაღაცაში ვიმარჯვებ. ზოგადად გამარჯვება და ზოგადად რაღაც პროექტების მოგება და აი ამ რეზულტატების დადება არის ის ბედნიერება, რაც აი ეს არის ჩემი ცხოვრება რა პირდაპირ თქვა. სწორედ ამიტომ ღირს ჩემი ცხოვრება და ამიტომ ძალიან ბედნიერი. ყოველ პერიოდში ხო არა? ეს პერიოდები უნდა გავიხსენოთ. ყველაზე ძლიერი გამარჯვებული ხარ.
მეორე სეზონის გამარჯვებული რუსკასთან ერთად ხართ, ირინკასთან ერთად თითქმის გამარჯვებული იყავით და ფინალში ცეკვეთ და ახლაც ფოტოშოუში ჩვენთან სტუმრად რომ იყავით ცეკვების განმავლობაში, მაშინ ამბობდით რომ ყოველას გონია რომ ოთო მაინც მოიგებს და თითქოს ამის ხარჯზე მე აღარ მომეცილებს. ოთო სადაც ყოველას გონია რომ ოთო მოიგებს. ჩდები თუ არა ეგრევე ყოველას ოთო მაინც მოიგებს. მან გამოჩნდა მელომანის მაგ იმედზე მოგებული. ა მელომანი წერო მე მაგას ვამბობდი რომ ეკა ამირა ჯიფს რომ მოუგებდი მელომანში რა წარმოვიდგენდი ცხოვრებაში თქო რომ ეკა რომ დავინახე უკვე აი დავთავრდა მე რომ დავფიქრე სიცხარტემ გუშო 2019 წელს ყველა პროექტი მოვიგე იმედზე სადაც მონაწილეობა მივიღე და ნუ 2020-ის გამარჯვებით დაიწყო და არ ვიცი ფიქრობდი რომ შემდეგი პროექტი რა იქნება რა უნდა მოვიგო ანუ იღბლიანობა უფრო მეტად იღბლი იღბლიც არის ნიჭიც არის და შრომის მოყარეობა რაღაცა აი ბოლო ყველაზე მეტად აქვს ოთოს და ნუ ხა ის პროფესიონალიზმი კიდე არა ახალია უკვე ძველია იცის მაყურებელმა მე მინდა გითხოთ თუ იყო ისეთი მომენტები როდესაც მე შევესწარი ერთ-ერთ ესეთ მომენტს როდესაც რაღაც რეპეტიციას გადიოდით თუ არ ვწდები და ნუ აი რაღაც ორ წუთიანი მომენტი იყო სადაც აი ოთო რაღაც სხვა რაღაცაზე მიტრიალდა ანკა დარჩა ორი წამით ესე იგი თავის სუფალი მისგან და რაღაცა გადამილაპარაკა და აი ეგრევე მახსოვს ანკა მახსოვს ხო რომელი მომენტია ოთო ეგრევე თავი გამოყო და შენო მანდო ორი წუთი რო გაქო ეგ დრო სალაპარაკოდ გაქო ეგ დრო თუ იმისთვის რომ გაიმეორო თუ ეგრე იდეალურად გამოგდის ყველაფერიო ესეც და აი ჩვენ აი ესე დავდრე კუთხეში დამდექით არა ისიც რატომ ასე იყო სულ ასეთი მომენტი კატეგორიული ეხლა რატომ ზოგადად მგონია რომ ყველჯერ ერთი არ ამარტო ანკასთან ყველა მოსკოვისთან მსგავს მსგავსად ვარ უბრალოდ ცეკვა არ არის ის რომ პირობითად მამ ორჯერ ორი 4 ანუ არ არის ეს იმიტომ რომ დღეს თუ გამოგივა თუ არ იმუშავე შეიძლება ხვალ აღარ გამოგივიდეს და ყოველ დღე ვარჯიშობ იმიტომ რომ კიდე უკეთესი იყოს ანუ ის რომ დღეს კარგია ეს არ არის რა ხვალ უკეთესი იქნება თუ შენ ამას ივარჯიშებ და თუ კიდე ვარჯიშს გააგრძელებ ზე კიდე უფრო უკეთესი იქნება რაც არ უნდა ივარჯიშები და რაღაც მონაცემები ალბათ სულ იხვეწები და სულ ვითარდები და შესაბამისად ის რომ 4 შაბათ დღეს გამოგდის კარგად ცეკვა იმის გარანტი არ არის რომ 2 შაბათს ეს კარგი დაგვაკმაყოფილებს 2 შაბათს უნდა იყოს საუკეთესო შედეგად ორივე წავედით კუთხეში ცოტა სამუშაოებულები ახლა მას ვერ მიღებდი ისეთ ხეში აი ხა ესეთი მნიშვნელოვანი გამარჯვების შემდეგ ხო უკვე როგორ შეიცვალა შენი ცხოვრება თეატრში მაგალითად თუ აი რომ გამოდიხარ თუ გზნობ მაყურებლის რეაქციაზე სხვანაირ დამოკიდებულებას გამარჯვების შემდეგ არ მქონია ჯერ სპექტაკლი ახლა მექნება მაგრამ გადიდვარს კლავები შემდეგ თქვა და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა ჩემს უსაყვარლეს მარჯანიშვილის თეატრს იმიტომ რომ იცეკი არ გულშემატკი ვდნენ როგორც ყოველას. აი განსაკუთრებით და ისე ღელავდნენ, იკრიბებოდნენ, ერთად ხშირად უყურებდნენ ამ ლაივს და აი მართლა ისე განიცდიდნენ და ისე გვერდში მეთქნენ მორალურად, რომ არ შემიძლია რომ ძალიან დიდი მადლობა არ გადაუხადო მათ. სადაც შე პარალელურად თამაშობდი ასე სპექტაკლებს. კი, პარალელურად სპექტაკლები, რეპეტიციები არ შეწყვეტილა და ეს რაღაც საოცარი კომბინაცია, იმიტომ რომ ხვისაც უცეკვია ამ პროექტში და ამდენი ხანს უცეკვია იცი ეს რაშრომასთან არის დაკავშირებული პარალელურად რო რა ძალიან ძტოვები ამ ენერგიებს რო გეთამაშო კვირაში 2-3 სპექტაკლი მაინც ძალიან რთულია იმიტომ რომ აი ამ ცეკვის შემდეგ უბრალოდ დასვენება გჭირდება ხო ხშირად ხოთ შეიძლება მეუბნებოდნენ ქორეოგრაფები ძალიან გვიანობდა ვიყავი ხოლმე წადი იმიტომ რომ აზრი აღარ აქვსო აი ჯობია დაისვენო და მე ხვალი და აღიდგინო ძალიან მომწონდა ეგ ანკაში იმიტომ რომ თავს არ ზოგავდა აი ხა ის ორი წუთი კი შეიძლება უთხარი რომ არა ეს ჩემთვის ის რატო იყო საჭირო მე ვარ ხოლმე ცოტა ცანცარა და ამიტომ ოთოს რო არ გაიკონტროლებინა ეს მე ხო შეიძლებოდა რომ ეს თემა და გადაგხსოდეს მეტარებინა ამიტომ რო არ ყოფილიყო ესეთი სიმკაცრე ოთოსგან ნამდვილად არ იქნებოდა ეს შედეგი და ძალიან კარგია ექსტრა დილი და ხო ვიწყებთ დილის 9 საათიდან რეპეტიციებს და ნუ აი ორ ცეკვას დგავთ გარდა იმისა რომ დგავთ მე ვარჯიშობ მე ვამუშავებ და ნუ გადის მთელი დღე იქ ვარ მუშა პროცესია და ანკა ამბობს რომ პირობითად აუ გასაცხრება უკვე სპექტაკლი მაქვს და მე გარბი სპექტაკლზე სპექტაკლის მე კიდე რაღაცა ვიდეოებს უყურებს და ანუ 24 საათია რეჟიმში იყო ისე ჩართული რომ არსად ყურადღება არ მოუდუნებია და ბოლომდე მაქსიმალურად დაიხარჯა და შედეგიც ახერხა. კი, და სხვა შეერთ ვუყურებდი არა მარტო ესეთ ვიდეოს, სადაც საიდანაც უნდა მესწავლა და პროფესიონალი მოცეკვავების ვუყურებდი გასულ ცეკვავენ ვარსკვლავებს და რატომ?
ვთან ერთხელ მეთქვა, რას უყურებ? შენ გიჟი ხარ ხარ? მე ვუყურებ დიაბას, იმიტომ რომ ერთია რომ ნახო ისეთი პროფესიონალი მსოფლიო ჩემპიონი, როგორც ეკვავს, რომელიც მე მთელი ცხოვრებაც ეკვავს და უბრალოდ თვალს ვერ ადევნებ ისეთ სისწრაფით აკეთებს რაღაც მოძრაობებს და მეორეა უყურო რა არ გააკეთო. იმიტომ რომ რა ჩასუდათ ხო გამორიცხულია ყოველას გაეპარება რაღაც ეს მოძრაობა რაც ძალიან ცუდად ჩანს. ამიტომ უყურებდი ყველაფერს. შეცდომებიც გაგეცანოთ. ცუცი და საშუალოს აი ყველაფერს მართლა. ფათაშორის ანკა თუ უყურებდა უბრალოდ დადიოდა სპექტაკლებზე ოთო ემზადებოდა მე მგონი მაგისტრატურის გამოცდების ხო? ჩავაბარე და მაგისტრატურაზე უკვე როსწავლობ იმის გამოცდები მქონდა ეგ პირველი. კიდევ ერთხელ გითხრა რა სპეციალობის ხარ ცეკვასთან? ბიზნეს ადმინისტრირებაზე სწავლობ. არანაკლები სირთულეა ხათაშორის. ძალიან კარგად სწავლობს. უნდა ითქვას. ხათაშორის ფინალის შესახებ უნდა ითქვას ერთი რამ, როგორც მე ვიცი, გარეთა სიტუაციიდან როგორც ჩანს. არა მარტო ფინალში მოხვედრისთვის ემზადება ხოლმე ეს წყვილი ყოველთვის, არამედ ფინალში რომ პასო დობლე შეასრულონ, ესეც ცალკე გამოწვევაა ხოლმე და რატომ ითვლება რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი თუ ცეკვამდე პასო რაღაც დო და რაღა პასა დობლე თქვა, იმიტომ რომ ძალიან რთულია მართლა. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი. ჩემი საყვარელი ცეკვა პასადობლი ლათინოამერიკული ცეკვებიდან. აა, იცით რა არის, აი პირობითაც სხვა ცეკვებში თუ რაღაცას გაახალტურებ, ესე უხეშად რო ვთქვა რა, რაღაც ეთყურადღებას ხო გადაიტარ. აი ყველა დეტალი მნიშვნელოვანია. ან ყველა დეტალს ექცევა ყურადღება, როგორ გახარ ხელს ამოზრაობას აკეთებ, რა სადიყურებ, აბსოლუტურად ყველა დეტალი არის აი. რაღაცა და დამაგვირგვინებელი აკორდია თითქოს. და არის ძალიან ძალიან მაგარი, ყველა მოცეკვავისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ნუ მითუმეტე სამ პროექტში საფინალო ცეკვა არის და აა ძალიან მომეწონა ეს პროექტი, რომ ანკასაც ძალიან მოსწონდა. კი, აი ლათინში ყველაზე მეტად პასა. ხო, აი შეიძლება ხასიათი ვერ დაიჭიროს, იმიტომ რომ რთული არის, ძალიან არ უნდა გადააჭარბოს ბიჭის პარტია კი არ უნდა იყოს. ეს გოგო უნდა იყოს ოღონდ ძალიან მაგრამ იმ რაღაც ძარღვით მაინც არის ბძოლა გამარჯვება ხო და ისეთი ცეკვა არის რომ თუ ეს არ მოგწონს და თუ არ გაითავისე ეს ვერ გამოგივა ეს თან ბოლეროზე კიდევ თუ აორმოგებს ბაღი არათ ხა და მართლა იმიტომ ბოლერო გამოგიტანო საშკარაოზე თან ეს რა დღის შემდეგ ხდება ეს ცეკვა ჩვენაც გადავიტანეთ სარეპეტიციოში რეპეტიციო ჩვენ თვითონ მოყვები თუ ჩვენ ჯობიემ თერმეკა ნაწილობრივ კი გამოჩნდა ეს შოუშიც თუმცა არა ისეთი პათოსით და არა ისეთი სიმძაფრით რაც მოხდა რეპეტიციის დროს ზუსტად გამოჩნდა ფინალის არ ვიცი შეიძლება ვწდები მახსოვს რომ არა იმიტომ რომ არა ხმა არა მოიყო და ეს გარწმუნდნენ კი ბატონო ზუსტად ფინალის წინა დღეს ჩვენ ერთად მოგვიწვია სარეპეტიციოში ვარჯიში და ყოფნა და მოხდა ისე რომ ერთ-ერთი ძალიან ისეთი ტრუკის და მაწევებით ძალიან ისე დახუნძული ნომერი ჰქონდათ როგორც ნახამაყურებელმა და ნუ ერთ-ერთი მაწევის დროს მოხდა ისე რომ შუბული ზებური სისტრაფით ანკა თავით ესე იგი თავს დაეცა მთელი ტანი. ნუ ეს იყო რაღაცა საშინელი სცენა, ჯერ ძალიან დიდი კივილი და უბედურება და შემდეგ სამარისებური სიჩუმე და იყოლა რომ ერთმანეთს უყურებს უხერხული სიჩუმეთ რომ ეხა ან შედგება ფინალი და ან ეს ცეკვა საერთოდ გავამაყურებლის წინაშე ან არა. ეს იყო მართლა ესეთი ტრავმა მე არ მიმიგე აქამდე და მახსოვს კადრებად. ეს ყველაფერი და ძალიან მეშინოდა, ყველაზე მეტად იმის მეშინოდა, რომ ვერ ვიცეკვებდი ფინალში და არ ვიცი ალბათ ეს მთელი ნერვიულობა იმ დღეს მომაწვა და რაღაც ისტერიკაში ვიყავი. მუჭის ხელა კოპი მქონდა თავზე. თავზე მეორე თავი გამომივიდა, ესე გველეშაპად გადავიდა. აი, ამდენი ბიჭი ხო დგავართ და არც ერთ ბიჭს სახეზე ფერი არ უგედო, გაიხსენე. გიორგი ბარბაკაძე, რომელსაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო აი ამ ნომრისთვის, იმიტომ რომ გიორგი არის საოცარი პროფესიონალი, ნამდვილად ძალიან გამიხმარა მეც მუშაობაში და გიორგი იყო ქეთიხატიაშვილის მეწყვილე. ქეთიხატიაშვილის მეწყვილე და არ ვიცი, არაჩვეულებრივი მოცეკვავეა მართლა. ხო და მე მოყვეგი და ეგ ისტორია. მოყვეგი, იმიტომ აი მახსოვს რა რო შევედი აი ოთო ესე იყავი. ოთოს ფერი არ ქონდა ესე. არ გავყევი ესეთი საწყალი ოთო მეჭრა.
ერთ-ერთ აწევაზე არ გავყევი, არ ვედექი გვერდზე და მე არ დაველოდე ესეც შემბრალი, უნდა აღნიშნო. ფაქტის სახეზე, აი მოვადუნე, ყურადღება არ გავყევი, ერთ მე არ ჩავერთი ამ აწევაში და ეგრევე აღმოჩნდა გარდიანაში. ფანტასტიკა, ისეთი რომ ეგონა საშინელება და თუ იყო ფინალამდე დრო რომელიმე ლაიზე როცა იგრძენი რომ კი გამომივა და გავიმარჯვე. აი ეს განცდა თუ გქონდა. მაგას ვაღებდი მე სულ. ოთხო ხო, სულ აი ფსიქოლოგიურად ისე მუშაობდა, ეს არ არის მარტო ვარჯიში და ეს მეუბნებოდა რომ შენ ხასიათი უნდა შექმნა, აი მამზადებდა ყოველი ნომრის წინ და ფსიქოლოგიურად მამზადებდა რომ შენ მაგარი ხარ და შენ შეძლებ. იმიტომ რომ მე რომ მოვდიოდი ამ პროექტში ვიფიქრე ხა მე ვინ მიცნობ 3-4 ცეკვა თეატრში ხა იმდენი საქმე მაქვს ძალიან ამისთვის და 3-4 ლაივს ვიცეკვებ და მე ალბათ გამომაგდებენ თქო და გამოვარდები. და აღმოჩნდა რომ მაქვს რაღაც შანსი, უი რაღაც შემიძლია ცეკვა თურმე და თან ამას რომ დაემატა ძალიან ბევრი შრომა უკვე გამოვიდა კარგი შედეგი. მე მქონდა იმედი გამარჯვებისთან, მინდა აღნიშნო რომ ყველა ალბათ აი ფინალისტებს მქონდა შედარებით ასე ვთქვათ პრეტენზია, ცოტა ცუდი სიტყვა, მაგრამ გამარჯვებაზე თორე ყველა აღნიშნავდა ხო რომ ჩვენ უნდა გაგვემარჯვა თავიდან. რეპეტიციები რომ დაიწყო პირველი მეორე ლაივის შემდეგ, ნუ აი თქვენ გამარჯვებთ და თემურ თათარაშვილი იყო ყველაზე დიდი გულშემატკივარი ჩვენი უსაყვარლესი თემური, ძალიან დიდი მადლობა მას. რომელიც ყველა ლაივზე გვიდოდა და თუმცა რა თქმა უნდა ყოველთვის ფიქრობდი რომ 50-50-ზე ან გამარჯვებ ან არა, იმიტომ რომ ეს ხალხის გადასაწყვეტი იყო და ზარების. შენ ერთხელ ჩვენს ეთერში თქვი რომ ჩემ მეუღლე არ დადის ლაივებზე, მე ასე ფინალში მოვა. ფინალში მოვა. ყველა ინტერვიუში ყველა ცეკვას მას უძღვნა. კი, კი, სულ. ყავს არაჩვეულებრივი მეუღლე სხვათაშორის, არაჩვეულებრივი შვილი და სხვათაშორის. დავრდი ოჯახს და ყველა ბედნიერი. თუ იყო ფინალზე მოსული შენი მეუღლე და როგორ ნერვიულობდა. მე გამოჩნდა იმ წამს რა ძალიან სხვათაშორის ჩემ მეუღლე უფრო დარწმუნებული იყო, უფრო ქონდა იმედი რომ გავიმარჯვებდი, ამბობდა რომ ყველა ამბობს რომ შენ გულშემატკივრობს უცხო ნაცნობი ყველა და ჯეროდა ჩემი და ამისთვისაც მადლობელი ვარ რომ შემიწყო ხელი. ხო, თუმცა ალბათ ძალიან სულიერი იყო. ბავშვს იტოვებდა და არ ვიყავი სახლში მთელი დღე. ეს თეატრშიც ყოფილა, მაგრამ ეს კიდე სხვა ღელვა იყო, იმიტომ რომ აქ კონკურსი კიდე სხვა ყოფილა, ეს ძალიან ძიმე არის ფსიქიკურად. ახალი წელს წინ გახსოვს, რაზე ნერვიულობდი? საერთოდ დავალაგე საჩუქრები არ მიყიდი არავისთვის, ვაიმე ბავშვისთვის ვერ მომასწარე, ვერ დამაგებელი უნდა მოვიყვანო, აი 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 მეუღლე ჩანს კადრში. ნუ ძალიან ბედნიერი იყო და მანამდე ჩვენ თეატრის მეგობრები რა შეიკრიბნენ და ჩემ თვალს დაპატიჟეს, იმიტომ რომ მე ლაივი მქონდა ამ დროს, აი ისე დადიოდა, ისე ნერვიულობდა. ну ик кулებს ყველაფერზე მე საერთოდ არ მაჩვენებდა ამ ნერვიულობას და ну მეგონა რომ უფრო მეტად ყელში ამოუვიდა ეს ჩემი გადატვირთულობა და გრაფიკი ვიდრე ეს გულშემატკივრობა ქონდა, მაგრამ აი ძალიან გულშემატკივრობდა ეს ჩუმად და საერთოდ თქვენს ბოლეროს ირმანიორაძისგან ქონდა ფანტასტიკური შეფასება პროფესიული და ესეთი აი ძალიან მნიშვნელოვანი, უბრალოდ 10 ქულაზე არ იყო იქ ლაპარაკი. გახსოვს ზედაზენის ქარხანაში რო ვიყავით, რა გითხარი? რაველმა ბოლერომ ქარხანაში იყო და ნუ სხვა მეორდება ძირითადად მონოტონურად. მეორდება. ჩვენი ამ ქარხანაში ყოფნა იქნება ჩვენი პასადობლის ინსპირაცია. რაღაც მობოდე პროფილში რაც რა თქმა უნდა არ ჩასვეს და აღმოჩნდა რომ ბოლეროზე ვიცეკვეთ პასადობლე და ეს რაღაც საერთოდ დამთხევა იყო. ოთოშა როგორ გონია? აი მიუხედავად იმისა რომ თორცდები აქ ჩვენს გადაცემაში შაბათკვირის დილაში აღნიშნე რომ აიო ყველა ტურშიო ხო იყო ყველაზე მაგარი. აბა არ უნდა მომეთხოვაო? არ უნდა ყოფილიყავიო მკაცრიო? კი, კი. მაგრამ აი მიუხედავად იმისა რომ მართლა ყველა ტურში ქონდათ განსაკუთრებით მაგარი ნომრები, როგორ გგონია ის მაინც ყველაზე ესეთი საუკეთესო თანხwebdriver თქვენი როგორც წყვილის, ქორეოგრაფიის და მუსიკის? აი ამ ყველაფრის რომელ ნომერში შედგა როგორ გგონია? ძარცულია ესე გამოყო. ხო, ძალიან რთულია. მაგრამ ყველა ცეკვას თავისი ხასიათი აქვს და სწორედ ეგ იყო, რომ ანკამ ყველა ცეკვაში აი ეს ზღვარი დაიჭირა და იმ ხაზზე გაიარა. აუ უკრაინული ცალომაზი იყო. სწორედ ეს პროფესია მართლა დამეხმარე თავიდან რომ მეუბნებოდნენ რომ ყველა ხასიათი დაიჭირა.
ვერ ვახერხებდი ეს იმდენად რთული იყო ცეკვაის მოძრაობების დამახსოვრება რეპეტიციებზე მეუბნებოდნენ რომ სახე აქ ისეთ ხასიათი უნდა მოიტანო მე რა გამიადულდა და მივხვდი რომ აი სახეობა მართლა ძალიან დამიხმარა იცი რა რასაც შენ აი იგივე ბეგალუჩი იგივე სახელობარშკლავში და იგივე ამ სპექტაკლებში აკეთებდა სადაც სუ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენელს ასახერებ პირდაპირ გალერეა ქონდა საბედნიერო ჩვენ რეპერტუარიდან გამომდინარე რაც შეგეძლო რომ ინტონაციით დაწყებული ჟესტიკულაციით მოძრაობის პირველივე რუმბაც ხო ძალიან ისეთი იყო მაგრამ ტექნიკურად ძალიან სუფთად ცეკვა პირველივე ტურიდან რუმბა და ვალსი იყო ძალიან და პირველი ტურის რუმბა ჯადოსნური რაღაც ეს ჯადოქრობა იყო აი ზუსტად ლინდი ჰოპიც რამდენიმე დღეში მილიონამდე ნახვაზე ავიდა მე მომთვლია უყურე კი არ გამორჩება გქონი არაფერი მიგდებს ხოლმე ეს ჩემ დაუნებია უკრაინული ნომერიც არ ჩაერებული ისეთ ჰაერვანი რაღაც მარა ძოც არ გამოტოვოთ იმიტომ რომ ძო იყო რაღა დაგჭა ესეთი ყველა ხო ჩემი სიმკაცრე ესეთი კაი ნომერები გამოდის ოთო ანკა აგზელებს თეატრს ჩეულებრივ რეჟიმში და ახლა თქვით რომ ახალი როლიც მიიღო უკვე თქვენ რა შვებით ჯულიანასთან ერთად აგზელებს პროფესიულ გზას თუ რა გეგმები დაგეთქვით აი მაგამარჯვებებში ჩემი და ჯულიანას კიდე რა ჩაწერობით გამოგჩა ბევრჯერ საქართველოს ჩემპიონი და ბევრჯერ რამე გამოგჩა ახლა რა გეგმით ხართ აი ცდრას ეხლა ჯერჯერობით დასვენება გადავწყვეტე მაგრამ აი ჯერ და დასვენებას ვერ ვასწრებ იდეაში მაგრამ გონია რომ ეხლა მაქსიმალურად ვიქნები ჩართული ჩვენი სტუდიების ჩემი და ჯულიანას საერთო სტუდიის ოქოქვაში აი აღორძინებაში იმიტომ რომ ბოლო პერიოდში როგორც კლუბის ბოლო პერიოდში გრაფიკი ისეთ უკვე რომ თვალზე სისტემატურად სიარულს ვერ ვახერხებდით მაგრამ აი დღეს ორშაბათიდან უკვე ყველა დედა ჩემი აპირებს სიარულს თავის მეგობრებთან ერთად დედა შენი ისეთ ფორმაში კი ნამდვილად მე უნდა ვიცეკო ბარჯიში არ შემიძლია კი და აი ამ სტუდიების ჩვენი ბავშვების ჩემპიონატებით და ახლა მან მომავალი და 10 უკვე ჩემპიონების აუბერ მაგის შემდეგ უკვე კი მე და ჯულიანას დავიწყოთ საზღვარგარეთ სიარულს პრომოზე და როგორ უნდა წავიდე აქედან ისე რა არის საერთაშორისო მედლით თუ თასით აბა ბოლო სიტყვა ჯულიანა პარგნერს უდიდესი მადლობა უღრმესი მადლობა იმიტომ რომ ეს არის ჩემი უკვე ძალიან საყვარელი მეგობარი და ნუ ოთო და ჯულიანა ხო ისედაც ერთი გუნდია და ყოველთვის ეხმარებიან ერთმანეთს ერთმანეთის მეწყვილეებს ყოველთვის ეს ასეა ყველა მიცის თუმცა არ ვიცი მეგობრობიდან გამომდინარე თუ ეს ძალიან რომ მონდომებული ვიყავი ჯულიანა და შემჩნეოდა და აი გამორჩეულა ძალიან მეხმარებოდა და აი არ ვიცი არაჩვეულებრივი გოგოა პროფესიონალ ხრივა არაჩვეულებრივი გოგოა მართლა და ძალიან დიდი მადლობა ჯულიანას ამას ვერასოდეს ვერ დავიწყე ძალიან დიდი მადლობა მთლიანად რა თქმა უნდა დიდი მადლობა ამ შოუს რომ ამდენ კარგ ადამიანს მოუყარა თავი და აი ასეთი წუთები გვაჩუქა ყველას ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ ყველაზე მთავარი მაჩუქა რაც არის მსახიობისთვის ხალხის სიყვარული და ძალიან მიხარია რომ აი ამ შოუთი გამიცნა ესე დადებითად ასე ვთქვათ მაყურებელმა და ყოველთვის კარგად გამახსენდება ეს პერიოდი. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები იყვნენ ოთო ფოლადაშვილი და ანკავასაძე და ოთო ფოლადაშვილი მოკლედ როგორც გნებავთ შოუს ცეკვავენ ვარსკვლავების მეცხრე სეზონის გამარჯვებულები ჩვენ მათთან ერთად აღნიშნეთ და გავიზიარეთ მოკლედ მათი გამარჯვება და სიხარული უკვე შოუს დასრულებიდან ერთი კვირის შემდეგ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.